ბევრი გაჯეტი მაქვს გატესტილი, ბევრი საინტერესო, ბევრი უინტერესოც რა თქმა უნდა და ერთი რაღაცა მინდა რომ დაგიფიქსიროთ რა. ეს სათვალეები 3 კვირა მაქვს უკვე და დღემდე არ გამნელებია ამ სათვალეების, ესე ვთქვათ, ემოცია და სიყვარული და ანუ გამოყენების სფერო. კომენტარებში ვხედავ, რომ შენ ხო დაგვირდიო და რაღაცაო, კი, იქნება review, პროსტა მაცადეთ ვაკეთებ დეტალურ review-ს, იმიტომ რომ ფიზიკურად მე არ მევასება, რომ აი რაღაცას იყიდი და ვა, რა მაგარია და რაღა არა, სანამ არ იცხოვრებ ამ გაჯეტთან რაღაც პერიოდი, მანამდე ყველანაირ review-ს აზრი არა აქვს და აფერისტობაა და ტყუილია, დამიჯერეთ. ამიტომ მე ყოველთვის ვცდილობ, რომ მსგავსი რაღაცა არ გავაკეთო. ძალიან მოკლე სპოილერს გაგიკეთებთ. თუ რაღაცას აკეთებთ, რაღაცას ქმნით, ვიდეოს, ფოტოს, backstage-ებს, რავი, DIY-ს, ნებისმიერ მსგავს რაღაცას თუ აკეთებთ, პირდაპირ გეტყვი, რომ შეგიძლიათ წახვიდე და ულაპარაკოთ, იყიდო. ხარისხითაც რო გითხრა, მაგრა გაგიჟდები, არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სუფთა სოციალური ქსელებისთვის არის გაკეთებული, მარტო ვერტიკალურ ვიდეოს აკეთებს, ჰორიზონტალურს არა, იმიტომ რომ მეტა არის და Instagram-ისთვის და Facebook-ის სტორიებისთვის გააკეთეს. სოციალურ ქსელებში თავზე გადაგივა, ისეთი ხარისხი აქვს, მშვენიერია, ძვირადღირებული სათამაშოა, რომელზეც თუ ყიდვის საშუალება გაქვს, პროსტა უნდა ადგე და იყიდე, იმიტომ რომ მართლა კარგია, მართლა ისიამოვნებ, ბოლოს და ბოლოს 250 დოლარზე ნაკლები პრინციპში წესიერი რეიბანის სათვალე არ გირს, ხო? ამასთან ერთად 100 დოლარს პროსტა იყდი, აი ამ ყველაფერში. მუსიკას უსმენ, კამერით იღებ, ფოტოებს იღებ და რავი, ძალიან საკაიფო, ტელეფონზე საუბრობ, მშვენიერია, ხო? ანუ 100 დოლარი გიღირს ამ ყველაფერში. ვისაც მოთმინების საშუალება აქვს, დაელოდეთ ჩემს დეტალურ review-ს, ვისაც არა, პირდაპირ შეგიძლიათ თამამად იყიდოთ. თუ რაღაცას ქმნით და აი ეს რაღაც გადაღებები გევასებათ, წადით იყიდეთ. ლაპარაკი ზედმეტია ამ სათვალეებს. მართლა მაგარი გამოდგა. მშვენიერი.